გასპოთი საჯარო და კერძო სკოლებში თვითმმართველობის უმაღლესი ორგანო სამეურვეო საბჭოს არჩევნები ჩატარდა. სამეურვეო საბჭოში 6 მშობელი და 6 პედაგოგი 3 წლით ვადით აირჩიეს. არჩევნები ფოჩი ყოველგვარი ექსესების გარეშე მშვიდ გარემოში ჩატარდა. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი არჩევნები, ვინაიდან დღეს ირჩევენ მშობლები სამეურვეო საბჭოში. მათი ყოლებათ ნდობით აღჭურველი 6 პირი, ხოლო მასწავლებლებს ასევე ნდობით აღჭურველი 6 პირი, რომლებიც შემდეგ სასკოლო მუშაობაში მიიღებენ აქტიურ მონაწილეობას. დღეს 9 საათზე გაიხსნა საარჩევნო უბანი. კენჭისყრის შედეგად ჩვენ გამოვავლინეთ კომისიის წევრები, გადავინაწილეთ სამუშაო და ამ წუთას 100-მდე მშობელი უკვე მშობელმა მისცა ხმა, 30-მდე მასწავლებელმა. ყოველგვარი ექსესების გარეშე მიმდინარეობს ძალიან მშვიდ და სასიამოვნო გარემოში მუშაობა და ძალიან დიდი მადლობა სკოლის დირექციას, რომ ამ ყოველფერზე იზრუნა, რომ ესე მშვიდად და სასიამოვნო ჩატარებულიყო დღევანდელი დღე და ველოდებით კიდევ უფრო მეტ აქტივობას დღის მეორე ნაწილში, რადგან სასკოლო პროცესია დღეს და უფრო თავისუფალი მასწავლებლების და მშობლებიც იქნებიან დღის მეორე ნაწილში. ეს კანდიდატები წინასწარ მათი შესახებ ინფორმაცია მშობლებსაც ჰქონდათ, მასწავლებლებმაც თავისთავად იციან ვის ირჩევენ. Да, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს სკოლისთვის, იმიტომ რომ სამეურვეო საბჭო არის ის რგოლი სკოლისა, რომელიც გარკვეულ სამუშაოს აწარმოებს, მაგრამ სამუშაო კი არ არის, მთავარი აქ არის ის, რომ ეს არის სკოლის ძალიან დიდი დამხმარე ძალა, ეს არის ის კოლექტივი, რომელსაც ეხმობა სკოლა მთლიანად და დარწმუნებული ვარ, რომ ეს 12 ადამიანი, რომელიც იქნება არჩეული, მხარში დაუდგება სკოლას სასკოლო ცხოვრებაში. აქვე მინდა შევნიშნო დღევანდელ დღეს, რომ ძალიან აქტიობაა მამების, ანუ ისინი სასკოლო ცხოვრებაში ჩართვას უფრო მეტად გეგმავენ და ფიქრობენ. ეს მხოლოდ მისასალმებელია, მათ მინდა მე მადლობა უთხრა ამისთვის. საქართველოში სამეურვეო საბჭოს არჩევნები ყველა მოქმედ საჯარო სკოლაში წელს მესამედ გაიმართა. სტანდარტებისა და მეტროლოგიის შესახებ დღეს კოლხური კულტურის მუზეუმში სემინარი გაიმართა. მასში მონაწილეობა ფოჩი მოქმედმა მეწარმეებმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს. სემინარზე დამცრა საზოგადოება სააგენტოს მეტროლოგიის ინსტიტუტის საერთაშორისო აღიარების მქონე ლაბორატორიების მომსახურების შესახებ დეტალური ინფორმაცია გააცნეს. დღევანდელი პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ კუთხით, რომ ასე ვთქვათ, ქართულ მეწარმეებს მიეცემათ შესაძლებლობა გაეცნონ თუ რა მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილონ საკუთარი პროდუქტის შიდა და ევროპულ ბაზარზე ასე ვთქვათ განთავსებისათვის. აქედან გამომდინარე, ეს პროგრამა არის, ეს სემინარი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით. დაგეგმილია რამოდენიმე საქართველოს მასშტაბით რეგიონებში გასვლითი შეხვედრების მოწყობა ადგილობრივ მეწარმეებთან. ეს ასე ვთქვათ მეორე შეხვედრა არის ჯერჯერობით, რაც გავმართეთ. დაგეგმილია, რომ გავაკეთოთ რეგიონალური შეხვედრები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, რომ ადგილობრივ მეწარმეებს გავაცნოთ ჩვენი პროგრამის მიზანი, რომელიც ხელშეუწყობს, ასე ვთქვათ, როგორც მოგახსენეთ, საქართველოში წარმოებული პროდუქტის ბაზარზე განთავსებას, როგორც ევროპულ დონეზე, ასევე შიდა ბაზარზე. მსგავსი სემინარების ჩატარება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში იგეგმება. ფოთის მე-12 საჯარო სკოლაში 8 წლის ლუკა გოგელიასადმი მიძღვნილი საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა. მასში არჩილ ხორავას სახელობის სახელოვნებო სასწავლებელთან არსებული ხალხურ საკრავთა ანსამბლი იღებდა მონაწილეობას. გუნდს გია გორდელაძე ხელმძღვანელობს. დღევანდელი ღონისძიება ქველმოქმედი 2015-ის ორგანიზებით ჩატარდა. ეს რიგით მეორე კონცერტია, რომელიც საქველმოქმედო ფონდმა ჩაატარა. დამფუძნებელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ პირველ ეტაპზე მათ ოჯახს 1200 ლარი გადასცეს. დღეს შემოსულმა თანხის ოდენობამ კი 630 ლარი შეადგინა.
ეს ადამიანები გარდა იმისა რომ ჩვენ დაარსების დღიდან ხარში გვიდგანან ჩვენი მხარდამჭერები არიან, გარდა ამისა ისინი არიან ლუკას თანატოლები და ესეთგვარად კარგი ჟესტია იმისათვის რომ თანატოლები უკვე მეორედ დაირაზმნენ ლუკას გადასარჩენად. პირველი ჩვენი საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც ასევე მიაძღვნა ლუკა გოგელიას ჩამთლობის მდგომარეობის გაუმჯობესებას, შედგა საგამოფენო დარბაზში. თეთევან ჩეჩენაშვილის ნამუშევრები გაიყიდა, ორი ნამუშევარი, ასევე საზოგადოების მხრიდან შემოწირულმა თანხამ საერთო ჯამში შეადგინა 1200 ლარი, რომელიც სრულად უკლებრივ გადაეცა გოგელიების ოჯახს. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო სკოლის დირექციას, მე-12 საჯარო სკოლას, ასევე არჩილ ხოლოვას სახელოვნებო სასწავლებელს თანადგომისათვის, ერთგულებისათვის და მხარდაჭერისათვის. ორგანიზაციები, რომლებიც ასეთ საქველმოქმედო ღონისძიებაში მიიღებენ მონაწილეობას, რა თქმა უნდა უდიდეს საქმეს ეწევიან და მე მოუწოდებ ყველას, რომელსაც ვისაც შეუძლია რომ ჩაერთოს ასეთ ღონისძიებებში, რომ დაвихმაროთ ლუკას. და ჩვენ დარწმუნებული ვარ, მიიღებს მხედველობაში ყველა ამ ამბავს და ყველა ჩაერთვება, ვინაიდან ამაზე სასიკეთო საქმე და ნამდვილად არ მეგულება და მოხარული ვიქნები თუ ჩვენ ყველანი ერთად გავერთიანდებით და დავეხმარებით ლუკას. დარწმუნებული ვარ, რომ ლუკა კარგად იქნება. თქვენ თქვენ 2015 ის უკვე მეორედ დაგვეხმარა ლუკას გამოჯამრთელებაში და გვერდით დადგომისთვის და ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა, ვინც ლუკას გვერდით დადგას და როგორც შეუძლია ესე ეხმარება. იამზე გორგოტაძეს დიდი მადლობა და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენ გვიდგას ხარში. ლუკა გოგელიას მედიკოსებმა კოჭწვივის ტერფის რბილი ქსოვილის კეთილთვისებიანი სიმსივნე დაუდგინეს. ბოლო პერიოდში მოზარდის მდგომარეობა დამძიმდა და მას თურქეთში სასწრაფო ჰოსპიტალიზაცია ესაჭიროება, რაც თანხებთანაა დაკავშირებული. ოჯახი კეთილი ადამიანების იმედად რჩება. საავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტის ზუგდიდში ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრას 43 ადგილობრივი კომპანიის წარმომადგენელი დაესწრო. საავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტმა ნინო ჩიქოვანმა შეხვედრის მონაწილეობას პალატის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ასევე ისაუბრეს საერთაშორისო არბიტრაჟის შესახებაც, რომელსაც საქართველოში საავაჭრო სამრეწველო პალატა უზრუნველყოფს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. საავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტმა ადგილობრივი ბიზნეს სექტორის პრობლემებიც მოისმინა. რეგიონულ ბიზნესთან შეხვედრა, მათი პრობლემების მოსმენა და ასევე რეგიონულ ბიზნესის ხელშეწყობა საქართველოს საავაჭრო სამრეწველო პალატის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტია. ჩვენ გვაქვს წარმომადგენლობები საქართველოს რეგიონებში, მათ შორის დღეს ვიმყოფებით სამეგრელო ზემო სვანეთის საავაჭრო სამრეწველო პალატაში. დღეს შედგა შეხვედრა ადგილობრივ მეწარმეებთან. ძალიან პროდუქტიული შეხვედრა იყო. ჩვენ გვინდა მეწარმეებს მივაწოდოთ ყველა ის ინფორმაცია და ყველა ის მომსახურება, რასაც ახორციელებს საავაჭრო სამრეწველო პალატა და მათ მოთხოვნების და საჭიროების მიხედვით განსაზღვროთ ახალი მომსახურებების დანერგვა, რათა ხელი შეეწყოთ მათი ბიზნესის განვითარებას. დღევანდელი შეხვედრა მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ჩვენს რეგიონში და საერთოდ საქართველოში პერსპექტივაში იგეგმება ექსპორტის გაზრდა, გაძლიერება და საავაჭრო პალატა დღეს აკეთებს პრეზენტაციას იმ სიახლეების თაობაზე, რა სიახლეებიც ხელშეუწყობს ალბათ ამ ექსპორტის გაზრდას და თვითონ მეწარმეების უფრო სრულყოფილად და უფრო ეფექტურ მოღვაწეობას. რაც თავარია, ეს სიახლეები უფრო ელექტრონული ვერსიით, უფრო ყოველასთვის ხელმისაწვდომი იქნება მნიშვნელოვანი სიახლეები. იმედი გვაქვს, ეს წარმოადგენა საქმეში პრობლემების უფრო ლოკალურად და უფრო დროში შემჭიდროების გადაწყვეტაში და ამ სიახლეებისაგან ველოდებით კიდევ უფრო ხელშეწყობას. ეს სამთავრობო ხაზით იქნება თუ ცალკეული ორგანიზაციების ხაზით. უკეთესი შედაბაზებები ყოველთვის მისაღებია მეწარმისთვის, რომელიც ხელშეუწყობს თვითონ ექსპორტის გაზრდას და მეწარმის ხელშეწყობა, ესაა მთავარი დღესდღეობით. სასურველიც იქნება და რომ რახან ზუგდიდში ასეთი პოტენციალი არსებობს ექსპორტის განვითარებისა საცოფლო სამეურნეო კუთხით, აი საბაჟო მომსახურეობის სხვადასხვა სერვისები, რომ
თვითონ ზუგდიდში იყოს მოწოდებული მეწარმისთვის და მას არ უხდებოდეს რეგიონიდან სხვა ქალაქში გასვლა, რომ ამაში დრო არ დაიკარგოს, მოგესალმება დროფულია და ფული კიდე ძალიან დიდი კაპიტალია.